დედამიწის საერთაშორისო დღეს წელს განსაკუთრებული გარემოსდაცვითი აქტივობით შევხვდით. თეკეტა მოტორსისა და თეკეტა გრინ პლანეტის ერთობლივი კამპანია არ გადაყარო ჩააბარე, კიდევ უფრო მასშტაბური გახდა და ბრენდირებული ავტომობილი მეორეულ საავტომობილო ნარჩენებს თბილისის უბნებში ჩაიბარებს. ნებისმიერ მოქალაქეს თბილისის რვა უბანში ექნება შესაძლებლობა, რომ ჩააბარონ მეორეული საბურავები, აკუმულატორები და ზეთები. ისინი თეკეტა მოტორსისგან სიმბოლურ საჩუქრებს მიიღებენ. ზოგადად გარემოსდაცვა თეკეტა მოტორსის ბიზნეს საქმიანობის განუყოფელი ნაწილია. ჯანსაღი ეკოსისტემის შესაქმნელად ჩვენ მუდმივ რეჟიმში გაგვაქვს მეორეული საავტომობილო ნარჩენები იმისათვის, რომ მოხდეს მათი გადამუშავება რეგლამენტის შესაბამისად და მათთვის ახალი სიცოცხლის მიცემა. ახლა კი ჩვენი მიზანია, რომ გარემოსდაცვით ამ მნიშვნელოვან საქმეში მოსახლეობაც ჩავრთოთ. საავტომობილო პროდუქტები მისი პირველადი გამოყენების შემდეგ გარდაიქმნება სპეციფიურ ნარჩენებად, რომელსაც წლებია თეკეტა გრინ პლანეტი აგროვებს თეკეტა მოტორსთან ერთად. გასული წლების მანძილზე თეკეტა გრინ პლანეტმა შეაგროვა ტონობით მეორადი აკუმულატორები, მეორადი ზეთი და მეორადი საბურავი, რომელიც შესაბამის გადამამუშავებელ საწარმოებს გადაეცა ცირკულარული ეკონომიკის წესების შესაბამისად. მოხარული ვარ დედამიწის კვირეულთან დაკავშირებით მივიღოთ ამ ღონისძიებაში მონაწილეობა, სადაც მოქალაქეებს საშუალება ეძლევათ თბილისის სხვადასხვა უბანში ჩააბარონ მეორადი აკუმულატორები, ზეთები და საბურავები.